დაჩიმ ჩელენჯი წააკეთა, ნუ გამოაგზავნა ესე ვთქვათ, მეც ავასრულებ, ელ პრიმო კი უნდა მოვკლა სამი კაცი თუ არ მეშლება, სამი რა ეხლა შევამოწმებ კიდე. ანუ გუშინ ვუყურე და კარგად აღარც მახსოვს. რაღაც ეს არა ერთი დღის წინ. ნუ თუ კარგად მახსოვს, სამი კაცი იყო, ეხლა მივწერ და შევეკითხები. ეხლა ხმაური იყო ჩემს მატარებელმა გამოიარა. ძალიან ისმონდა ხმას ზიანს დავდებ. რაღაც მანამდე ამეებს გავხსნი სანამ თვითონ მომწერს. 70 2x. რაღაც ნუ 24-ს ვიყიდი ახლა ეს ამისი. შელი მინდა რომ მერვე ფაუერზე ავიყვანო. და ეხლა ჩემ ბრავლერებს განახებთ და მერე დაჩის უნდა ნახოთ. რაღაც, აი ნუ ეს ბული, პოკო და ასე შემდეგ, შელი, ნიტა, როზა, ნუ ეს ბო და კარლი, არა, კარლი გუშინ ამომივიდა, ბოსზე ვიდეო გადავიღე უკვე. მეათეზე ავიყვანე ვიდეოს გარეშე. ნუ დიდი ხანი გამოვიდოდა მაინც მერვემდე ავიყვანე ვიდეოზე თუ არ მეშლება. და თქვენ გარეშე ბო გავაძლიერე. მაგაზე მოდით ვიხდით. ბიჭო პასუხი გამე. კაი, ეხლა დავაპაუზებ დიდი ხანი რო არ გავიდეს. ნუ ეხლა გამომიგზავნა, სამი ხელი უნდა ვითამაშო და ნუ სამი ხელი უნდა ვითამაშო და ანუ მე რამდენეზე გავალ, ეგ უნდა დავამონტაჟო რა. და აუცილებლად ელ პრიმოთი ითამაშეო. так, ელ პრიმო, ელ პრიმო, ელ პრიმო, აჰა, ეგ აქ არის. ჩვენი ელ პრიმექსა, ეხლა შოუდაუნს ჩავხთავ. დავაი სოლოს ვითამაშებ, თორე დუო არც ისე მინდა. ნუ დავიწყოთ რაღა და ჩელენჯებს ვერ ვიტან. так, შევდივართ. ნუ და მე რამდენეზე გავალ, ეგ უნდა დავწერო. ნუ დავამონტაჟო. აუ, რატო გადაიღო ელ პრიმოთი ამან რა? არც ისე კარგად ვიცი ამით თამაში. ნახე, დაჟე მომკლა უკვე. მე გავედი ეხლა. აქ მეცხრეზე გავედი, კაი, ერთი მაგის მინუსებში გავედი. პირდაპირ დავიწყებ, არანაირი გამოსვლა არ მინდა. ნუ წინასწარ ვამბობ, რომ ელ პრიმოთი ანუ ელ პრიმოთი თამაში ჩემი ექსპერტული არაა. მე როზა უფრო მიყვარს. ნამუსო მატრიცა. და ნუ ეხლა აქ მოტივაციისთვის ჩემთვის ჩავრთავ მუსიკას. იმედი მაქვს ძალიან არ ისმის იმის გამო რომ ამ ვიდეოზე სხვა მუსიკა უნდა დავადო. ნუ სადღაცას აქ არის თუ არა მეშლება. ოპანა ბო გაედრო, ზდაროვა. იამაჰა ერთი გავიგდე. მოვიგე და так, და მეორე პირველი ადგილი. მი პლუს პლუს პლუს, კაია, ეხლა გამოსვლა მომთხოვა უნდა მუსო რატოა ეგრე? Так და მესამე თამაში. პირველი მეცხრე, მეორე პირველი. აქ და ეხლა ბოლო თამაში. ოპა, კარლსონი. კარლზე უნდა გადავიღო ვიდეო, როგორ თამაშობ და როგორ ავქაჩავ მეათე რანკამდე, რამდენი ხანიც არ უნდა მომინდეს. ე? არ შეიძლება ეგრე. კარლსონ! არასპრავედლივობა! რას კრუგებზე ვიაროთ, ეხლა გამარტყიება. მოკალი ძმობას გაფიცებ. თუ არა ვერ მოკლა გამანადგურებელი. ძლივს შემეშვა, მე აქ ვიქნები მალამდე. და რას გადამეკიდა ასე, ჩემი ნიკნეიმი მგონი არ ჩანს. მეცხრეზე რო გავედი, მაგრა გავტარდი სიმართლე რო ვთქვა. ეხლა თუ პირველ პირველზე არ გავედი, მაგრა გავჭედავ. სადღაც ჯერ აქ არ არის, ანუ აქ არის. ანუ დიდი ატაკა არა აქ. ახლოს მბრძოლელი ცოტა HP როზასთან შედარებით. არა, როზას უფრო დიდი ატაკა აქვს თუ არ მეშლება. არა, აქ მოვა ეს კარლსონა დამიბრუნდა. ფუჯეკა, ფუჯეკა, ფუჯეკა! ვერ მოვასწარე გადახტვამა. ნუ მე გავედი მესამეზე თუ არ მეშლება. აჰა, 9 1 3. გამავალ. მირეკავენ. არა არის. აქ, ნუ გემშვიდობებით ყველას, წესით სამი რაუნდი უნდა მეთამაშა. ჩელენჯი მივიღე. მე ისეთი ოსტატი არა ვარ, როგორც ჩელენჯერია. გემშვიდობებით, აბა აბა ჩემ ესე.